ნატა. სითქომი რო ადამიანი იყოს, როგორი იქნებოდა? სითქომი რო ადამიანი იყოს, ჩემი აზრით იქნებოდა ძალიან ცნობისმოყვარე და ინოვაციური ადამიანი, რომელიც აი სულ სიახლეებს ეძებს და უნდა რომ რაღაცნაირად უკეთესი გახადოს მისი სამეზობლო და სამყარო ზოგადად. მეორე ნატა. ჩემი აზრით შემოქმედებითი, რადგან იდეები და მრავალფეროვნება მისთვის დაგონების წყაროა და არა დაბრკოლება. ყველაზე პოზიტიური. ჩემი აზრით, სითქომი ისეთი მეზობელი იქნებოდა, რომელიც ყველას იცნობს, მაგრამ რომელსაც პირადად არ ვიცნობთ, მაგრამ სამეზობლოში ყველა საქმეს ის თაობს. ანუ კორპუსის მენეჯერი იქნებოდა, რომელიც სითქომის აპლიკაციას იყენებს? რა თქმა უნდა. მაშუში. სითქომი რო ადამიანი იყოს, როგორი იქნებოდა? ზრუნველი. ბიჭი იქნებოდა თუ გოგო? ბიჭი. და იზრუნებოდა თავის სამეზობლოზე? ძალიან, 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 ძალიან. ძალიან პოზიტიური და მხიარული, აუცილებლად მხიარული. შენაირად? ჩემზე უფრო. ორგანიზებული, კომფორტის მოყვარული და ადამიანი, რომელიც ზრუნავს თავისი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე.